سلايدر ساس خدات هاي تويتر بقى كان مو بس ما بيت ماشي يلا بس كم سكر بس خدات بس Ja, vad kan jag säga? Fem postprogramlösen har fått beskäckningsprocessen din. Det är en postkaudra vid mig, Jörgi Mamadze. Det kan jag ta och hata och känna mitt havist arbetare. Arbetet är Shota. Shota syns nog på den här kyrkan att jag snabbt av. Tänk på den här med hela arbetet här i Germanien. Min tajtis, kallat mig upp och kyrkan, och jag känner att jag tar Чем да чем ми овли са ето кабинетчи да ета ертиори патара баушир варда писакс чем сами шуилин пас чем сме овле сума да бъде тунда и митурат айпана баушир би цацурава олсши да ола шабац гагетас ме гони и дуле Гаги, машин када виде пехла кацно базе мен им даро кой гаги цнот да сахеле бит таги махсоват шота албат гъвас кицнот სამწუხაროდ მე თქვენ არ გიცნობთ და ამიტომ კარგი იქნებოდა თითოეულ თქვენთაგანი მოკლედ თუ წარმოგიდგენთ საკუთარ თავს თავის სახელს მეტყოდა და რაიმე საინტერესო ფაქტი თავის შესახებ რაღაც მე მქვია პეტრე და მყავს შვილი და ძმა მაგრამ რაიმე ისეთ დასამახსოვრებელი და ამ ზურას აკვეთაზე საინტერესო ისეთი არაფერი. კარგი. გიმე გიორგი ტევალი. ასე რამე თქვი და საინტერესო, მაგრამ ასე ვერ დაიმასწრო. ხავს ორი ერთი. გვარი ეცხება ქოვას. ეგ არის ინტერესო, რა ეგეთია. ბევრი არის. ასე ვერ დაიმასწრო. შემდეგ. დემეტრე იობაშვილი, ნუ საინტერესო ჯერჯერობით ვერაფერი. რა დავამთავრებ, მე ალბათ რამე. აი, გუში როცა იქცა ეს ის არ. აუ, არის ყველა ფასად. აა, გუში. აა, შენ გიქცო. აი, შენ უკვე დაგიმახსოვრე. ხო, ძალიან სწორად. ეგო ალფენიძე სიაში ვარ პირველია. ო, კარგი ან დასამახსოვრებელია. აუ, ასე დაკიბაიო. აუ, ალბათ ოლიმპიადებიდან დაგიმახსოვრე. ყველაზე საინტერესო არ მომწონს. ობიჭოდა ტეხო ზიორგი კიკოვაშვილი გადაურჩი 2fx აშა მაგოფერიძე მიყვარს ფეხბურთი ვა ნიკა ხუციშვილი პირველი ვარ რეიტინგში ჯიბე უგვანი ვიცე ხოთე ხაზებს ეხლის ძალიან სა პროგრამის ხაზებს მოჩეთ მაგაში თუ დაგჭავ ეს ესენი არიან ნიერ იოქი ასე გიშული აგი ხომა ნუ დაიცა გავაბაქტო მაშინ ეხლა ეს ლექცია არის შესავალი ლექცია ნუ მოელოდები ამ ლექციისგან რომ რაიმე ახალს და საინტერესოს გაიგებთ რაც ჩასაწერი და შესასწავლი იქნება ამ ლექციის მიზანი არის თქვენი ბაინი ბიზნესში არის პროცესი რომ ფულის დროსაც ერთი ჯგუფი ადამიანების ან ერთი ორი ადამიანის ვიღებს უფრო დიდი ჯგუფი და აცნოს იმაში რომ რაღაც საქმე ნამდვილად გასაკეთებელია საინტერესოა და ცდილობს არამხოლოდ ამ ჯგუფს დააძაროს და თავს მოაყვიოს ეს საქმე არამედ ეს ხალხი ჩაიქიოს და მეც ეს მიზანი მაქვს რომ თქვენ ჩაგიქნიოთ ამ საგანში დაგაინტერესოთ ამ საგნით და ამისათვის საჭიროა რომ ამ საგნის საჭიროება დაგანახოთ იმიტომ რომ ხშირად მეც მქონია უნივერსიტეტის განმავლობაში სწავლობ რაღაც საგანს და არ იცი რისთვის სწავლობ არ იცი რა არის ამ საგნის მიზანი და რაში გამოდადგება და შესაბამისად мотиваციაც ამ შემთხვევაში შედარებით დაბალია და мотиваცია რომ იყოს მაღალი და რომ წამოყვეთ და ყველაფერი ისე გავაკეთოთ როგორც დაგეგმილი არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტად იმაშია მე პირადად ის რომ თქვენს გჯეროდეთ იმისი რაც სწავლობთ ანუ ამ შესავლის განმავლობაში მე თქვენ მოკლედ მოგიყვებით იმას თუ რა არის software development პროცესი ქართულად პროგრამული უზრუნველყოფის
შექმნის პროცესები, მაგრამ მე ხშირად ვიხმარ software development პროცესებს ან შემოკლებით SDS. რასაკირო არის ამ software development-ის პროცესების სწავლა თქვენთვის, იმიტომ რომ შეიძლება არსებობს სემინარი კარგი, მაგრამ თავისთავად არსებობს, მაგრამ თქვენ რატომ უნდა ისწავლოთ? მე მეტყვით ერთი კურსი პას კურსის ორგანიზაციის შესახებ, როგორ არის კურსი აგებული? რა ნაწილებისგან შედგება, რა თემებისგან შედგება და როგორ ჩატარდება? და მოკლედ თემი ამ პრეზენტაციის განმავლობაში აგრეთვე მოკლედ მინდა გამოგცეთ ის თუ რა ცოტა უნდა წამოიღოთ ამ კურსის გავლის შემდეგ. რა უნდა დაგჭირდეთ თავში, ანუ ნებისმიერი საგნის შესწავლის მერე ის რაც ადამიანმა ისწავლა როგორ წეს თავში არჩება. შეჭება იმ ცოდნის ფრაგმენტები და ძალიან კარგი არის, როდესაც ეს ფრაგმენტები არის ზუსტად ის მნიშვნელოვანი ფრაგმენტები, რომელიც ამ საგანის შემდეგ უნდა დარჩეს, ამიტომ ვეცდები გითხრათ ჩემი ანტრით რა არის მნიშვნელოვანი ამ კურსში. გვექნება სახალისო გადახდომებიც, რომ არ მოვიწყინოთ. და არ ჩაგვეძინოს. წავედით. მე მინდა რომ ახლა 1-2 წუთის განმავლობაში თქვენ წაიკითხოთ ეს დეფინიცია, რომელიც არის ამოღებული ვიკიპედიიდან, ჩაუღრმავდეთ და სცადოთ რომ გაიგოთ. დასკვნა გამოიტანეთ აქედან. წუთს მოგცემთ. აი ახლა მინდა ხელი აიწიოს იმან ის რამე აზრიანი დასკვნა გამოიტანა ამ დეფინიციიდან. ხო. შეიძლება რაღაც დასკვნის გამოტანა, მაგრამ მე პირადად ბევრს არაფერს არ მეუბნება ეს დეფინიცია. ეს დეფინიცია არის ისეთივე როგორც პოლიტიკური პარტია, არის პოლიტიკური აზრის მქონე დაჯგუფება. ან რაღაც მაგდაგვარი, როდესაც რაიმეს ახსნით თავისივე საშუალებებს. რო დაუკვირდეთ ორი სიტყვა software და development-ი არის ერთ წინადადებაში თითოეული სამჯერ გამოყენებული. შესაბამისად, იმისთვის რომ გავაკეთოთ რა არის software development პროცესი, ცოტათი ფროშორიდან უნდა დავიწყოთ და მე მინდა დავიწყოთ წარსულით და ისტორიით. თუ დავაკვირდებით მარცხენა გრაფიკს, შემდგომ მარცხენა არის. ეს გვიჩვენებს software industry-ის ზრდის 2007 წლამდე. მას მერე კიდევ ბევრი რაღაც მოხდა, მაგრამ ზრდის ტემპს საავტომობილო ინდუსტრიასთან შედარებით. როგორც ხედავთ, ეს ინდუსტრია ძალიან დიდი სისწრაფით იზრდება. ანუ იცვლება მიდგომები და კომპანიის ზომები. მარჯვნივ შევხედავთ, არის მოყვანილი კომპანიის ზომები. software კომპანია ტიპიური ბევრის წინ შედგებოდა 1-დან 10 კაცამდე. თანამედროვე software კომპანიები შედგება 100-ობით და 1000-ობით თანამშრომლებისგან. და ეს მოითხოვს მუშაობის სტილის შეცვლას. სამწუხაროდ, თვითონ კომპანიებში ეს მუშაობის სტილი შეიცვალა, მაგრამ უმაღლეს სასწავლებლებში შესაბამისი იდეოლოგია და შესაბამისი მეთოდოლოგია ჯერ ჩემი აზრით სათანადოდ არ ისწავლება, ეხლა იწყება მაგის სწავლა. და მე მოგახსენებთ რა მინუსები აქვს ამ ყველაფერს. როგორც წესი, უნივერსიტეტში სწავლის დროს თქვენ მუშაობთ დავალებებზე, რომლებიც არის კარგად დეფინირებული, რომელიც არის ჩამოწერილი ფურცელზე და გაქვთ საშუალება დამოუკიდებელი მუშაობის დროს ეს დავალება შეასრულოთ ამა თუ იმ ხანაში. რამდენიმეთაგან დაუწერია დავალების ბოლო კოდის ხაზი ჩაბარების წინა ამის მიერ. ყველა შესაბამისად ეს არის მუშაობის სტილი, რასაც მეძახი მარკეტელა პროგრამისტის მუშაობის სტილი, რომელიც ძალიან გავრცელებული არის სწავლის მეტოდის პროცესში. და ძალიან ბევრი სტუდენტი მოწვის ამ იდეით და ამ ალგორითმით და საწარმოში და ცდილობს ასევე გააგრძელოს მუშაობა. იმიტომ რომ მან იცის ენა, პროგრამირების ენა, მას აქვს შესანიშნავი ცოდნა სხვადასხვა ინსტრუმენტებში, იცის ალგორითმები, მონაცემთა სტრუქტურები, მონაცემთა ბაზები, მაგრამ აქვს რაღაც ცოდნა იმისთვის, რომ კომპანიაში წარმატებული იყოს. თქვენ ის ყველანი და ამფავრებით
სასწავლებელს ზოგი ამოიწყებს საკუთარ ბიზნესს, ზოგი დაიწყებს ოთხე კომპანიაში მუშაობას პროგრამისტად, არქიტექტორად ან მენეჯერად და შესაბამისად ჩემი ამ კურსის მიზანი არის თქვენ დაგანახოთ განსხვავება, რომელიც მარტო ხელა სტუდენტი პროგრამისტის მუშაობის სკილსა და რეალური საწარმოს მუშაობის სკილს შორის არის. ამიტომ უნდა გავხანდოთ ის თითები, რომლებიც გვაქვს თავში ჩვენ პროგრამისტების შესახებ. როგორ წარმოგიდგენიათ, მაგალითად, პროგრამისტი, რომელიც მუშაობს მსოფლიოს რომელიმე დიდ სოფტვერე კომპანიაში, თქვა Google-ში, Apple-ში ან Microsoft-ში, ხო? ტიპიური წარმოდგენა, მინდა გამოგიხდეთ, არის დაახლოებით აი ესე. მარტო ხელა პროგრამისტი, რომელიც უამრავ რაოდენობის ყავას მიირთმევს და ღამე გენიალური პროგრამის შექმნის შემდეგ კლავიატურაზე ეძინება. მინდა გამოგიხდეთ, ეს რეალობა არ შეესაბამება. ზოგიერთს აქვს ცოტათი უფრო სხვანაირი წარმოდგენა, მაგალითად ესეთი. გენიოსი, რომელიც ფლობს და ფლობს მთელ სისტემებს და აბსოლუტური სიმარტივით, სიადვილით და ერთ ხელის მოსმით ქმნის გენიალურ პროგრამებს, ესეც არ შეესაბამება რეალობას. რეალობა დაბალ სხვანაირია და გამიცნობთ, ცხონებული ადამიანი მე არ ვარ ეპისტენი, მინდა გამოგიგდეთ, მაგრამ თვითონ კომპანია ძალიან მომწონს და კომპანიის მუშაობის სტილი და პროდუქტები, რომლებიც შექმნა კომპანიამ, ძალიან საინტერესოა. და თვითონ რობერტ შეიქმნა. აი ეს არის ყველასთვის კარგად ცნობილი ჩვენი Steve Jobs-ი, რომელიც აი ამ სურათზე წარმოგვიდგენს პირველ iPhone-ს. Steve Jobs-ი თავისი სისადავით და ძიმსუბუქით ჯინსის მარცხენა ჯიბიდან იგებს iPhone-ს, გამოაწვენს, გვაჩვენებს და გვექმნება ყველას ისეთი შტაბეშტილება. თითქოს ეს არის რაღაც პროდუქტი, რომელმაც ერთი ორმა გენიალურმა ადამიანმა აი სულ ახანს შექმნა. რეალურად, ამ iPhone-ის შექმნის უკან აი ამ ნათამაშების ისადავისა და სიმსუბუქის მიღმა დგას ძალიან სერიოზული მუშაობა წლების განმავლობაში. ეს არის რამოდენიმე ამონაკრეფი აი ამ წიგნიდან, რომელიც ეხება Steve Jobs და მის ბიზნესს. და ჩემთვის ფაქტები არის საინტერესო, რომ ამ ადამიანს შეექმნა ამ პროდუქტის ვიჟენი, ანუ შექმნის სურვილი დაახლოებით 2002 წელს. და მან ჩამოაყალიბა დაახლოებით ერთი გვერდის ზომის დოკუმენტი, ფურცელი, რომელიცაც ერქვა ვიჟენი, რომელშიც იყო iPhone-ის ყველა თვისება ჩამოთვლილი, რომელიც მას დღეს გააჩნია. მაგრამ კომპანიამ შეძლო ამ პროდუქტზე მუშაობის დაწყება მხოლოდ 2005 წელს. პროდუქტის პირველი ვერსია გამოვიდა 2007 წელს და დღემდე გამოდის გაუმჯობესებული ვერსია. პროდუქტი დაშტა $150 მილიონი, აქედან უმრავლესობა წავიდა software development-ში და მუშაობდა 500 კაცზე მეტი. პროგრამული კოდი აღემატება 10 მილიონ ხაზს. ანუ რამდენი შრომა არის ჩადებული ამ პროდუქტში, რამდენი წლის და რამდენი ადამიანის. ეს არ არის პროდუქტი, რომელიც შეიქმნა ერთ ღამეში რამოდენიმე გენიოსის მიერ. MS-DOS-ი შეიძლება იყოს ერთ-ერთი ესეთი პროდუქტი და ადრეული პროგრამული პროდუქტები მართლაც იყო იმაში ფარეხში, ავტოფარეხში რამოდენიმე ენთუზიასტის მიერ შექმნილი პროდუქტები, რომლებიც ძალიან დიდ ხანს ცხოვრობდნენ ბაზარზე. დღესდღეობით პროგრამული პროდუქტის შექმნა აღარ არის ერთი ადამიანის breakthrough. ქართულად როგორ გადაითარგმნება breakthrough? იმას აქვს იდეა, დარღვევა, ხო? რაღაც დარღვევა, აბსოლუტურად გენიალური იდეა, რომელიც შეიქმნა და არსებობს ბაზარზე. პროდუქტ software development-ი დაემსგავსა წარმოებას, ძალიან კიდევ.
ადამიანის თითოეულ თქვენთანგან მსგავს app რა ვიცი Android-ზე, Windows Phone-ზე, ან iPhone-ზე და ეს app-ები თუ შეამჩნევთ ძალიან ხშირად აწარმოებენ update-ებს. ეს ნიშნავს, რომ პროგრამული პროდუქტი, მაგალითად Norton Commander-ი, მე რომ მქონდა 1990-იან წლებში, ხო? ერთი დისკეტა მქონდა, რომელსაც ხმარობდი წლების განმავლობაში და როდესაც დისკეტა გაცვდებოდა, გადამქონდა ის ძველი ახალ დისკეტაზე, რომ არ დამეკარგა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ერთი და იგივე ვერსიით აგებდი მრავალი წლების განმავლობაში. თანამედროვე პროგრამული პროდუქტები იცვლება, იცვლება ძალიან დინამიურად. ამიტომ პროგრამული პროდუქტის შექმნა გადავიდა breakthrough-დან წარმოების რეჟიმში. საჭირო არის ვიცოდეთ, ესე იგი ამ წარმოების პროცესი, ის რასაც სწავლობთ თქვენ უნივერსიტეტში, არის პატარა პროგრამული მინი პროექტები, რომლებიც შეიქმნება და მერე აღარავის აღარ ახსოვს, რომლის შემდგომი განვითარება არ ხდება, რომელიც როგორც წესი ერთი ან რამოდენიმე ადამიანის მიერ იქმნება და კონსერვირდება როგორც არის. ამიტომ მე მინდა რომ ამ კურსის განმავლობაში ეს საწარმოს იდეა გადმოგცეთ. როგორ შექმნათ პროგრამული პროდუქტი, რომელიც ერთი breakthrough კი არ არის, არამედ არსებობს დროის განმავლობაში, უმჯობესდება დროის განმავლობაში, იცვლება დროის განმავლობაში და რომელზეც ერთზე მეტი ადამიანი მუშაობს. ამისთვის საჭირო არის შესაბამისი შრომის ორგანიზაცია, ჯგუფური მუშაობის კოორდინაცია, აზროვნების სტრუქტურა და ამ სტრუქტურის მეთოდიკა. კარგი, გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე. რა შეიცვალა ამ ბოლო 10 წლეულებში? სინამდვილეში რომ გადავხედოთ, თქვენ ისწავლეთ პროგრამირების ენები, მონაცემთა სტრუქტურები, მონაცემთა ბაზები, ალგორითმები. სინამდვილეში 70-იანი წლების მერე საგრძნობლად არაფერი არ შეცვლილა ამ დარგში. ის მეკითხა, რატომ არ შეიძლებოდა iPhone-ის შექმნა 1970 წელში? პასუხი არის, რომ რეალურად iPhone-ის შექმნა 1970 წელში შეიძლებოდა. ის დაიკავებდა ალბათ პენტაგონის ზომის შენობას, მისი ამუშავებისთვის საჭირო იქნებოდა რამოდენიმე ატომური ელექტროსადგური და ყველაზე ცუდი ფაქტი ამ iPhone-ის 1990-იან წლების iPhone-ის შესახებ იქნებოდა ის, რომ ის არავისთვის არ იქნება სასარგებლო, რადგანაც ვერავის ვერ დაუეკავდა. შესაბამისი პროგრამული მეთოდები ამისთვის არსებობდა. პროგრამირების ენები არსებობდა, კომპიუტერები არსებობდა, კომპილატორები არსებობდა, სპეციალისტები, რომლებმაც ეს პროგრამირების ენები იცოდნენ, მაგრამ ამას დაჭირდებოდა ალბათ ძალიან დიდი ფული და ძალიან დიდი დრო. რა შეიცვალა ბოლო 10 წლების განმავლობაში? ჩვენ მოგვეცა ინსტრუმენტები, hardware-ისა და software-ის საშუალებით. შეიქმნა სწრაფმოქმედი პროცესორები, შეიქმნა კომპიუტერები, შეიქმნა პროგრამული უზრუნველყოფა, რომელიც გამოიყენება პროგრამირების შესაქმნელად. შეიქმნა ფორმები, როგორც არის ოპერაციული სისტემები, ფრეიმვორკები, ბიბლიოთეკები, რომლებიც გვეხმარება აი ეს კომპონენტები შევაჯეროთ ერთმანეთთან და აღარ შევასრულოთ ის სამუშაო, რომელიც უკვე შესრულებული არის სხვების მიერ წლების განმავლობაში. გვაქვს მზამიდგომები, არქიტექტურული პატერნები, ეგრეთ წოდებული. ანუ არ გჭირდება ყოველი პროგრამის შექმნის დროს დავსხდეთ და ხელახლა მოვიფიქროთ, როგორი უნდა იყოს ამ პროგრამის სტრუქტურა. ჩვენ უკვე გვაქვს თავში ან გურცელზე შესაბამისი პატერნები და ვიღებთ იმას, რომელიც უდგება ამ შესაბამის აპლიკაციას და ვიყენებთ მას. ანუ წრაფად სწორ ფიქრი ხდება, სწორი მიმართულება. აქვს უამრავი ინფორმაცია ინტერნეტის საშუალებით, გვაქვს Google, გვაქვს Stack Overflow და ინფორმაციის მოპოვება ხდება ბევრად უფრო მარტივი და სწრაფი. და გვაქვს კომუნიკაციის საშუალება, ჩვენ გვაქვს ჩატები, გრუპები, იმეილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რეალურად ეს არის რაც შეიცვალა და რასაც თქვენ ალბათ ნაკლებად სწავლობთ ამ კურსის მიზანი არის
დაგვიწყოთ აი ინსტრუმენტები და მიდომები და მათი გამოყენება გამარჯვების პროცესში. დაუბრუნდეთ ისევ ჩვენ საწავ სტუდენტს, რომელმაც წარმატებით დაამთავრა თავისი უნივერსიტეტი. სხვათაშორის მე ვატარებ ძალიან ბევრ ინტერვიუებს სტუდენტებთან მათი სამუშაოზე მიღებასთან დაკავშირებით და ძალიან ბევრი კარგი სტუდენტი არის, მაგრამ ყველას აქვს ერთი და იგივე სისუსტე. და დაუბრუნდეთ ამ სტუდენტს, რომელიც მივიდა ერთ-ერთ დიდ კომპანიაში, სოფტვერე კომპანიაში და უნდა იქ დასაქმდეს. წარჩინებულად ამ ყველაფერი დამთავრებული, ყველაფერი რაც ასწავლეს, ისწავლა და მიდის ინტერვიუზე. ერთ-ერთ პროფესიონალთან, რომელიც ძალიან დიდხანს მუშაობს. ეს არის ამონაგლეჯი ჩეხეთვორდის ბლოგიდან, ეს არის ცნობილი ბლოგერი და სპეციალისტი, რომელიც პროგრამირების ადამიანურ ასპექტებს განიხილავს ძალიან ჭირა. და ის წერს თავის ბლოგში, რომ უმრავლესობა მასტერებისა და PhD-ების, რომელიც მასთან გოდის ინტერვიუზე, იჭრება ძალიან მარტივ შეკითხვებს. და მარტივ საპროგრამო ამოცანას. და იკვლევს ამის მიზეზებს, რა არის ამის მიზეზები. მიზეზები ის არის, რომ მათ ისინი არიან სულ სხვა მუშაობის სტილის შეჩვეული, ვიდრე საწარმოში. და ის, რაც შეიძლება ჯეფისთვის არის მარტივი საკითხი, სტუდენტისთვის არის აბსოლუტურად ახალი რამ, რაც მას არ გაუგონია. ანუ უნივერსიტეტები და სასწავლო დაწესებულებები არიან წარმოებას იმდენად დაცილებული, რომ ისინი თავის რეალობაში ცხოვრობენ. ისინი ცხოვრობენ 70-იან წლებში და ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ პროგრამირების კლასიკას და უფრო ნაკლებ ყურადღებას აქცევენ პრაქტიკულ ასპექტებს და რეალურ ცხოვრებას, ნამდვილ პროგრამირებას, რაც საკმაოდ განსხვავდება. შემდეგ სლაიდზე რამდენი თქვენ და გამიცნობთ კომპანია Stack Overflow-ს ვებსაიტზე? ანუ ალბათ ყველა. ხო, ეს ჯონს პოლსკი არის, პოლსკი არის ერთ-ერთი დამფუძნებელი Stack Overflow-ში და რამოდენიმე სხვა კომპანიაც აქვს. ის მუშაობდა მანამდე Microsoft-ში, კომპანია Microsoft-ში და კიდე უფრო მანამდე მუშაობდა კომპანიაში, რომელმაც შექმნა Excel, რომელიც მერე Microsoft-მა შეიძინა. ძალიან გამოცდილი ადამიანი არის და დაკავებული თავის ბიზნესში და მას აქვს კომპანიის შეფასების 12 კრიტერიუმი. ანუ რამდენად კარგად მუშაობს კომპანია. თქვენ თუ შეგიმჩნევიათ Stack Overflow, რაზე აკეთებს ფულს. ანუ მათი მთავარი შემოსავალი მოდის ეგრეთ წოდებული Careers-ი. Careers-ი არის ვებსაიტი, რომელიც აძლევს საშუალებას პროგრამისტებს იპოვონ ახალი სამსახური და კომპანიებს იპოვონ პროგრამისტები, რომლებიც მათ ჭირდებათ. ანუ შესაბამისად ხდება მათ სკოლსკიმ შეიმუშავა კომპანიების, ასე ვთქვათ, სიკარგის შეფასების კრიტერიუმები. ეს არის 12 კრიტერიუმი კომპანიის სიკარგის შეფასებას. თქო დაიწყო ხელი ერთ-ერთმა კადრმა და უბრალოდ იმ მათმა, ვინც ამ პუნქტებიდან 6-ზე მეტი იცის რა არის. ანუ რას ნიშნავს? რაზეა ლაპარაკი? ვერ ხედავ ხელებს? ანუ ფაქტიურად თქვენ ნახევარზე მეტის წარმოქმნა არ გაქვთ იმის შესახებ, თუ რა იქნება თანამედროვე კომპანიაში უმნიშვნელოვანესად. ანუ ეს არის 12 უმნიშვნელოვანესი მახასიათებელი სოფტვერე კომპანიის და ჩვენ ამას არ ვიცნობ. ჩემი მიზანი არის, რომ ამ კურსის ბოლოს თქვენ ყოველ ამ კითხვაზე შეგეძლოთ პასუხის გაცემა და წარმოდგენა გქონდეთ იმის შესახებ, თუ რას წარმოადგენს ესა თუ ის არტეფაქტი, პუნქტი და რა იგულისხმება იმის უკან, რომ მაგალითად პუნქტი 3 do you make daily bills, რა იგულისხმება daily bills-ში, რა საჭირო არის daily bill-ი და რას გვაძლევს ეს კომპანიაში.
ასე რომ თუ მიხვედი კომპანიაში რომ სადაც აქვს მაღალი რეიტინგი და აქვს დამხორციელებული 12-ე პუნქტი და მაგალითად ამ 12-ე პუნქტი ძალიან მნიშვნელოვანია თვლის ძალიან დიდი ალბათობაა რომ ინტერვიუერმა თქვენ კითხოთ იცით თუ არა რა არის ხოლმე ინზაბილიტი ტესტი და თქვენ ამაზე გეკითხებათ პასუხი ანუ ეს არის ის რაც ამ კურსის ბოლოს პრინციპში თქვენ უნდა თან წაიღოთ ამ 12 კითხვაზე პასუხის გაცემის უნარი. გადავედით შემდეგ სლაიდზე და კურსის თემებზე. რა თქმა უნდა, ჩვენ არ დავიწყეთ ამ 12 პუნქტის 1-ის მეორის მიხედვით თანმიმდევრობით დამხმარეს, ჩვენ დავყავით ეს თემებად. მე დაშოთ ამ ვიმუშავებ ძალიან ბევრი ამას ამ საკითხზე და მე მგონი გვაქვს ძალიან კარგი გეგმა იმის შესახებ თუ როგორ ჩავატარებთ კურს. კითხვა მომხვევით ყველა make sense როგორც ინგლისელები კითხავენ ხოლმე ამერიკელები აი ეს კითხები თუ ოკეი რაიმე კითხვები თუ გაქვთ ან შეცდომები ან დაზუსტებები? მე ვაქვს ერთი კითხვა. აბა, ეკონომიკ ფლოუზე ვიგებთ კარგად ანუ ფულს როგორ აკეთებს? სულაც მესმის და ეხლა ცოტა თანხას როგორ აკეთებს? ფულ შემოსავალი საიდან აქვს ეკონომიკ ფლოუს როგორ გავიგებთ კარგად? ეკონომიკ ფლოუს არ დამამკავლე ეგ და შემოსავალი თან აქვს რომ შესაძაც აკავშირებს პროგრამისტებს პროგრამისტებს შესაბამის კომპანიებთან. აი ისინი თუ მოახდენენ ამ კანდიდატის სამსახურში მიღებას, სტეპოვარ ფლოგებულობს შესაბამის თანხას კონტრაქტის მიხედვით და აგრეთვე თითოეულ კანდიდატში, რომელიც იქნება მიწეული ინტერვიუში, სტეპოვარ ფლოგებულობს შესაბამის თანხას. ანუ ადამიანი თუ არის აქტიური სტეპოვარ ფლოგზე და პასუხობს კითხვებს, მას ემატება რეიტინგი და ამ რეიტინგის და მიხედვით შეუძლია პოტენციურ ფირმას, რომელიც მიიღებს ამ ადამიანს სამსახურში, შეაფასოს მისი პროფესიონალიზმის ხარისხი. ეს ძალიან დადებითი მომენტია და იპოვოს ის, ანუ არსებობს ეგრეთ წოდებული ძებნის მონაცემთა ბაზები, სად არიან ადამიანები რომელ რეგიონში, რა ტიპის ამოცანებზე მუშაობენ და შესაბამისად გაცემული კითხვების და თემების მიხედვით ძალიან ადვილი არის იმ პირების იდენტიფიკაცია, რომლებიც არიან კარგი კანდიდატები. სამსახურის დაწყებისთვის შეიძლება რომ Stack Overflow-ზეც იმუშაო რაღაც პერიოდი. მე ვუჩებ ყველას რომ Stack Overflow-ზე მიიღონ მონაწილეობა, მე მიყვარს Stack Overflow ძალიან, მე რა გეტყვით რა მიზეზის გამო. და ეცადეთ არა მარტო კითხვები დასვათ, არამედ კითხვებზე პასუხებიც გასცეთ. მე ერთი ორი თვის წინ ხობდა Stack Overflow-ს მანია ყოველ საღამოს მომდიოდი სახლში და პასუხობდი კითხვებს. და რეიტინგი ძალიან სწრაფად მომემატა და ვიყავი რაღაც პერიოდში გადავწყვიტე რომ მიგიწერება რეიტინგი რამდენი გაქვს და შენ გადავწყვიტე რომ მოდი მეთქი top 5%-ში შევიდე თან ეს რეიტინგი არის ბოლო კვარტალში ან ბოლო თვეში და თან მარკეტ მივაღწე top 5% top 5%-ზე ვერ გავჩერდი და გადავწყვიტე მიმეთქია top 1%-ისთვის მაგრამ მე 3-ზე მივხვდი რომ ძინი მჭირდება და შევეშვი ძალიან სასარგებლო არის მე რატომ მიყვარს? იმიტომ რომ ახალ ტექნოლოგიას რო სწავლობ, ამის მაგალითად მე გადავწყვიტე jQuery-ის შესწავლა და ახალ ტექნოლოგიას რომ სწავლობ, მარტო ციგნის წაკითხვა, ან ლიტერატურის წაკითხვა, ან ბლოგის წაკითხვა არ არის საკმარისი. შენ თვითონ რეალურად რაღაც უნდა დააგეგმო. მაგრამ როგორც წესი, ადამიანს რომელიც მუშაო ბავშვები ყავს, ჰობი გაქვს და ასე შემდეგ, არ აქვს იმის საშუალება რომ მინი პროექტები აკეთო და თან мотиваციაც არ აქვს. თან ამ მინი პროექტების კეთების დროს რეალურად მარტივ კოდს რომ წერ, ვერაფერს ვერ სწავლობ. სწავლობ, როდესაც პრობლემა გექმნება რაიმე, ან როდესაც რაღაცას ვერ აკეთებ და ვერ ხვდები როგორ უნდა გააკეთო.
ან როდესაც შეცდომას უშვებ. მე მამას უწოდებ შეცდომებზე სწავლა. ანუ სწავლობ მხოლოდ შეცდომებზე და თუ აკეთებ რაიმე მარტივ პროექტს, როგორც წესი 70% დროისა, ეხარ უბრალო მუშაობაში და შეიძლება სადღაც 20-30%-ში შეგექმნას პრობლემები. ანუ რეალურად პროდუქტიული დრო სწავლის არის ეს 20-30%. Stack Overflow გაძლევს უფასო მონწოდომას უამრავ შეცდომებზე და პრობლემებზე. პირდაპირ ადამიანები, როგორც წესი, წერენ თავის პრობლემებს, რაც ვერ გადაწყვიტეს, ან შეცდომებს, რომლებიც დაუშვეს და არ იციან როგორ გამოასწორო. ანუ სწავლობ Stack Overflow გაძლევს საშუალებას, ისწავლო არა შენ საკუთარ, არამედ სხვის შეცდომებზე. კარგი, გავაგრძელებ, ხო? კიდე რაი თქვენი? მე აქ პარალელურად მეორე კიდეზე მაქვს ის სკრიპტი გაშვებული და ამიტომ სამხოლოდ ხო? ანუ კურსის თემები არის ძირითადად ხუთი თემა, თითოეულ თემაში არის რამოდენიმე ლექცია. პირველი თემა დაიწყება პროგრამული პროდუქტის დაგეგმვას. როგორ ხდება პროგრამული პროდუქტის დაგეგმვა? რა ქვითება თამისთვის, როგორ უნდა იაზრონოთ პროგრამული პროდუქტის დაგეგმვის დროს, რა ინსტრუმენტები გამოიყენოთ. ინსტრუმენტები იგულისხმება როგორ პროგრამული პროდუქტები, ასევე იგულისხმება ინსტრუმენტები, რომელი დეტერმინ. მეორე თემაში შევეხებით იმპლემენტებას, ესტრებას და მეტირებას. მესამე თემა იქნება ჩვენი პროგრამული ყოფის გამოშვება, განხორციელება და მხარდაჭერა. ეს არის უმნიშვნელოვანესი ასპექტი თანამედროვეობაში. ეს ასპექტი არც ისე მნიშვნელოვანი იყო ძველ პროგრამულ პროდუქტებში, მაგრამ თანამედროვე პროდუქტებს თუ შეხედავთ, დღეში ერთი აპდეიტი მოდის რომელიმე პროგრამული პროდუქტის. ანუ პროგრამული პროდუქტები იქნება არამედ ვითარდება და მათი მხარდაჭერა ხდება deployment and maintenance იგულისხმება ამაში. და ეს არ არის ნაკლი სპექტი პროგრამული უზრუნველყოფის, ვიდრე თვითონ იმპლემენტირება. მე მოდის პროგრამული უზრუნველყოფის შექმნის მოდელები, ან სხვადასხვა ფირმები მუშაობენ სხვადასხვა მოდელებით და ეს მოდელები ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან. და ამ მოდელებს აქვს თავისი პლუსები, თავისი მინუსები და თავისი ჭედეგები სხვადასხვა პროდუქტ სხვადასხვა პროგრამული უზრუნველყოფის შექმნის მოდელი შეესაბამება და ამ ყველაზე ლაპარაკ და მეხუთე თემად მიავიღე ძალიან საინტერესო სახალისო და არც ისე ინტენსიური თემა სწავლის პროცესზე, რომელიც გულისხმობს რეალური კომპანიების მუშაობის სტილის რეფლექტირებას და ის რაც ჩვენ დავიარეთ თემებში 1-დან 4-მდე, მე-5-ში ვეცდები რომ გავაკეთოთ რეალურ მაგალითებს. გავივლით, მე მაქვს დაგეგმილი, არ ვიცი ზუსტად არ მაქვს დაგეგმილი, მაგრამ აუცილებლად გავაკეთებ Amazon-ს, იმიტომ რომ Amazon-ი არის ერთ-ერთი ძალიან კარგი მაგალითი იმისა, თუ მუშაობთ თანამედროვე კომპანია. ერთ-ერთი ფას ალბათ ვიტყვით Google-ზე და ნახოთ. ჩემი აზრით საინტერესო იქნება. სწავლის თვალსაზრისით მეხუთე არ არის ინტენსიური, რომ ამ პერიოდში ჩვენ თემას გავივლით ბოლოში, ფოკუსი მოხდება ჩვენს პროექტზე, ფინალურ პროექტზე. აქ მე შეგვილაპარაკოთ თუ არა, ჩვენ ვიმუშავებთ ამეთ ფინალურ პროექტზე. ეხლა კურსის ორგანიზაცია. კურსი შედგება რამოდენიმე არტეფაქტისგან. ერთ-ერთი არტეფაქტი არის ლექცია, ეს არის რაც ჩვენ ვაკეთებთ. ლექცია, ბლა ბლა და თეორია. საინტერესო არაფერი, მაგრამ ამან უნდა დაგაინტერესოთ და მოგცეთ იმპულსი იმისთვის, რომ დამატებითი მასალები მოიგოთ და თქვენ თვითონ წაიკითხოთ. ჩვენ ვეცდებით, რომ ყველა ლექცია გამიგზავნოთ, ეხლა ამ ლექციის სკრიპტი არ და დავდოთ ყოველ პრეზენტაციას, მაგრამ სხვა ლექციებისთვის სკრიპტი, რომელიც ინფორმაციის მინიჭი სკრიპტის ბოლოს იქნება ლიტერატურა მოყვანილი, რომელსაც ზურგის ამ
მიგიღებთ და რომელიც იქნება თითქმის სავალდებულო საგი. შემდეგ იქნება სემინარები, სემინარებს ჩოთა, რომელიც ჩაუყალიბდება ლექციაში წამოჭრილ საკითხებს და კონკრეტულ მაგალითებზე მოხდება კონკრეტული ცოდნის გადმოცემა. მიდგომა ტექნიკა აღსნიშნავდება. აი ლექციას არ გადავხდით ამ სლაიდზე, ჩემ სლაიდებს თავიდან თქვენსაც არა. ეს ლექციის შესახებ და ეს სემინარის შესახებ. და ამ ტექნიკის ტექნოლოგიებს და ინსტრუმენტებს, ანუ ძირითადი ცოდნა, კონკრეტული ცოდნა წამოვა ალბათ სემინარის განმავლობაში. მე იქნება ლებები, ლებებში მოგეცემა საშუალება ის რაც თქვენ ლექციაზე და სემინარზე შეისწავლეთ და მინდეთ კონკრეტულად გამოიყენოთ. იქნება მინი პროექტები, პრობლემის რეალიზაცია, მოხდეს პროგრამულ კოდში ან აპლიკაციაში დაგეგმილი გვაქვს თამაშები, რომლებიც შეიძლება საერთოდ კომპიუტერის გარეშე ჩატარდეს და არანაირი პროგრამული კოდი დაწერა არ მოგვიძიოს. ამ დროს მოვახდენ რეალური სიტუაციების მოდელირება, პრობლემის კომპანიაში წარმოიქმნება და ეს არანაირ მნიშვნელოვანი ახლა დავალებებზე, დავალებებზე მე მინდა არ გაფიქრდები, იქნება პროგრამული მინი პროექტი. შეიძლება დაგეძლო პრეზენტაციები, რომლებიც მანამდე ამ საგანშია, ალბათ არ გქონიათ, რა თქმა უნდა მე ვიცი, პრეზენტაციებში რამოდენიმე კაცი ან ჯგუფები დაგიწიდება თემები, რომლებიც დამოუკილავთ და დაამუშავოთ და შეიძლება კომპაქტური ფორმით წარმოუდგინოთ მეგეთრე დანარჩენ ჯგუფს. ამის პლუსი ისაა, რომ ის ჯგუფი, რომელიც ამ კონკრეტულ თემაზე იმუშავებს და შეისწავლის ამ თემას საკმაოდ დეტალურად და თუ პრეზენტაციის წარმოდგენა მოხდება ჰელს თემი აუდიტორიის წინაშე, სხვებსაც გადაეცემა ეს დეტალური ცოდნა. ანუ ფაქტიურად ლექციის შემსრულებელია.